გაგისმო კითხვის ფეხბურთზე და ყველა არასწორ პასუხისა გესვრი ბურთი. წავიდა, მიდი. რომელ ქალაქში დაიბადა ზინედინ ზიდანი? ზიდანი იმაში. ეხლა ეს უნდა იცოდე. რომელ ქალაქში დაიბადა ბუდუ? ქუთაისი, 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 ქუთაისი. რომელ ქალაქში დაიბადა მესი? ბარსელონა. ხვიჩა კვარაცხელია. ტყვარჩ. რომელ ქალაქში დაიბადა ნეიმარი? დევიდ ბექემი. ლონდონი. ეს ვიცი, ეს ვიცი. რომელ ქალაქში დაიბადა ჰოლანდი? ჰოლანდიაში. რომელ ქალაქში დაიბადა რაფინია? ვინა? რაფაელო გავიგონე. მართალია მე ვერა, მაგრამ ფეხბურთი ცოდნით შენ შეგიძლია რომ უამრავი პრიზები მოიგო. ჩაერთე აჭარებე არენას ქვიზების ლიგაში და მოიგე უამრავი საჩუქრები. PlayStation-ი, სკუტერი, VR და კიდევ ძალიან ბევრი სხვა. ადამიანი, რომელიც 28 დეკემბრამდე ყველაზე მეტ სწორ პასუხს გაცემს უმოკლეს დროში, ის იქნება ქვიზების ლიგის გამარჯვებულიც. პასუხების სწორად გასაცემად დაგჭირდება დახმარება, რომლებიც არის იგივე ბუსტერები, ეს იქნება 50 50-ზე, კითხვის ბოლოში გადატანა და შემდეგ პასუხის გაცემა და ასევე დროის გაყინვა, რომლის მოპოვებაც შეგიძლია ქვიზების ლიგის გაზიარებით და მეგობრების მოწვევით. მოკლედ, ქვიზების ლიგის სარეგისტრაციო ლინკი კომენტარებში დაგხვდებათ და ყველას წარმატებას გისურვებთ.